Anticonstitutsiuri da diskriminatsiuli asiaphaseben politikur tsrebshi tavdetsvis kodekshi da gegmtsrulebebs kartuli otsneba 2 tvisin miqebul gadatsqotelebas tsulis akhali dokumenti biuroze dges da registrirdeba akhali tsesis mikhedvit adamianebs sakutari mtsamsisa da religiis damtkitseba tavdetsvis uqebistvis mouzevt tumtsa es araris mkholod ertadertis sadavo tsruleba kide ra tseri akhal dokumentshi da rogoria opozitsiis gegmebi tamta janadze gvertsdeba parlamentidan როგორც ჩანს ქართული ოცნება არ გარჩა კმაყოფილი ორი თვის წინ განხორციელებული საკანონმდებლო ცვლილებებით და ცვლილებათა ახალი პაკეტის შესთავაზა საზოგადოებას უფრო კონკრეტულად კი იქნება ახალი ადმინისტრაციული ორგანო სადაც პირს რომელსაც უწევს სავალდებულო სამხედრო სამსახური მოუწევს დაამტკიცოს საკუთარი რელიგიური მრწამსის შესახებ ოპოზიცია აცხადებს რომ ეს არის ანტიკონსტიტუციური რაც შეეხება ხელისუფლებას ხელისუფლებაში აღნიშნავენ რომ იმ შემთხვევაში თუ ფსურს ქვეყნის თავდაცვის უნარიანობა იყოს გაზრდილი და ჯარი იყოს ძლიერი, უნდა მივიღოთ ეს ცვლილებები თავდაცვის კოდექსში. რაც შეეხება პარტია გირჩის წარმომადგენლებს, ისინი აღნიშნავენ, რომ კონკრეტულად მათ მრწამს და მათ პოლიტიკურ შეხედულებებს ეწინააღმდეგება ეს საკანონმდებლო ცვლილებები, რადგან ბიბლიურ თავისუფლებაში გაწევრიანებულ პირებს შეეძლოთ მარტივად გადაევადებინათ სავალდებულო სამხედრო სამსახური და ახლა მაშინ, როდესაც ადამიანებს უწევთ საკუთარი რელიგიური მრწამსის დამტკიცება და კონკრეტული ადმინისტრაციული ორგანოს პრეროგატივა ხდება განსაზღვროს რომელიმე ადამიანის რელიგიური მრწამსი, ისინი ამბობენ, რომ ეს არის ანტიკონსტიტუციური. თუ გვინდა რომ ჩვენი თავდაცვის უნარიანობა იყოს მაღალი, მაშინ გაწვევის ინსტიტუტი უნდა მუშაობდეს. გაწვევის ინსტიტუტი რომ მუშაობდეს, ამისთვის მათ შორის რელიგიური ტიპის შეღავათები, რაც იყო რელიგიური კუთხით შეღავათები, ეს ხვრელები უნდა ამოიფსოს. სხვანაირად არ ხდებოდა, ეხლა ჩამოყალიბდი, თუ არ გვინდა ჯარი, თუ არ გვინდა რომ ვიყოთ სამხედრო მომზადებულები, მაშინ მივიღოთ ქვეყანა მამონზე გადაწყვეტილება და გავაუქმოთ ყველაფერი. ქმნიან ადმინისტრაციულ ორგანოს, რომელიც გადაწყვეტავს თქვენ რომელი რელიგიის წარმომადგენელი ხართ და გამოიკვლევს იმას თქვენ ნამდვილად წამსვლა ღმერთი. ნაცვლად იმისა, რომ ჯერ თვითონ მიეცათ პირადი მაგალითი, საკუთარი ოჯახის წევრები გაეშვათ ჯარში, მოენდომებინათ ხალხისთვის, ქართულმა ოცნებამ ისევ გადაწყვიტა, რომ ის, რაც კანონში თავის დროზე ვერ გაითვალისწინეს რაღაცნაირად, აი ბოლომდე რო თქვათ, ყველაფერს არ გადააბიჯეს, იმის გადაბიჯება დაიწყო ახლა. ახალგაზრდები ჩვენ ვიცით, რომ არ არიან ქართული ოცნების მომხრე, ახალგაზრდები არიან ძირითადად ოპოზიციის მომხრე, ან მათ საპროტესტო განწყობა აქვთ, ამიტომ ქართული ოცნება შეეცდება, რომ ეს გამოიყენოს კიდევ ერთი არა თავდაცვისუნარიანობის განსამტკიცებლად, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ პრაქტიკულად ძალიან ძიმე ვითარება ამ კუთხით, არამედ რეპრესიული ინსტიტუტების გასამაგრებლად, მათ შორის გაწვევის კონტექსტში. ახალი ცვლილებების მიხედვით ძალიან მნიშვნელოვანია სასამართლოს კომპონენტი, თუ ადრე წვევამდელი ხელშეუხებელი იყო სასამართლოს განჩინებამდე, ამჟამად მას მოუწევს ყაზარმიდან დაელოდეს სასამართლოს განჩინებას და კიდევ ერთი დეტალი იმ პირებს, რომლებიც მაგალითად უცხოეთის სასწავლებლებში დისტანციურ სწავლებებზე იმყოფებიან, ისინი ვერ მოახერხებენ სავალდებულო სამხედრო სამსახურის გადავადებას და მათაც ყაზარმებში მოუწევთ ონლაინ კურსების გავლა.